Rusets meore 2008 წლის აგვისტოს ომი ნატოს გაფართოების წინააღმდეგ დაიწყო საქართველოსთან ომით მოსკოვმა დასავლეთი შეაჩერა. Medvedevის სკანდალური აღიარება რუსეთის პრეზიდენტის განცხადებას, რომ სამხედრო აგრესიას კრემლი საქართველოში დიდი ხნის განმავლობაში გეგმავდა, ქართული მხარე აფასებს. Რა განცხადებები გაკეთდა თბილისში, ნოდარ ჩაჩუა განაგრძობს თემას. ნოდარ გისმენთ. Dimitri Medvedevის აღიარება, რომ 2008 წლის აგვისტოს ომი რუსეთის ინტერესებში შედიოდა, დღეს ქართულ პოლიტიკურ წრეებში შეაფასეს. საკანონმდებლო ორგანოში მიიჩნევენ, რომ Dimitri Medvedevმა ახლა უკვე ოფიციალურად აღიარა ის, რაც დანარჩენი მსოფლიოსთვის ისედაც ცნობილი იყო. ახლა უკვე მათ იმ ადამიანების პოზიცია აინტერესებს, ვინც რუსეთ საქართველოს ომის ინიციატორად საქართველოს ასახელებდა. Რეალობა, რომელიც არ ახალია, კრემლის ლიდერის აჯარო აღიარებას საქართველოს მართველი გუნდი ასე აფასებს. საქართველოს პარლამენტში გაკეთებული განცხადებების ადრესატები კი ძირითადად იმ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები იყვნენ, რომლებიც ირწმუნებიან, რომ 2008 წლის ომის ინიციატორი და დამწყები საქართველო იყო. კითხო რესპუბლიკურ პარტიას, კითხო აღზევებულ დაბიო ბიძინა ივანიშვილს, კითხო ირაკლი ალასანიას, კითხო სხვადასხვა ადამიანებს, ვინც ამბობენ, რომ საქართველო იყო აგრესორი. შეგიძლიათ დღესაც გაიმეოროთ ეს. შეგიძლიათ დღესაც ილაპარაკოთ იმაზე, რომ შესაძლებელია თურმე რუსეთსა და საქართველოს შორის ინტერესების თანხვედრა. მე მართლა გულწრფელად მინდა, რომ თქვენგან ამაზე იყოს უარყოფითი პასუხი. მთავარი პრობლემა რუსეთის არის დამოუკიდებელი საქართველო. მთავარი პრობლემა რუსეთის არის ნატოს გაფართოება საქართველოს მიმართულებით. მთავარი პრობლემა რუსეთისთვის არის ის დემოკრატიული რეფორმები, რაც ხორციელდება საქართველოს. სწორედ ამიტომ არის, რომ ვერასდროს ვერ მოხდება თანხვედრა საქართველოს ინტერესების და რუსეთის ინტერესების. რუსეთის სურვილი იყო დარჩება, რომ საქართველომ არჩეულ პოლიტიკურ კურსს უღალატოს. ჩრდილოელი მეზობელი მუდამ ცდილობდა და დღესაც ცდილობს, რომ საქართველოს უარი ათქმევინოს რეფორმებზე. აცხადებდნენ საპარლამენტო უმრავლესობის წევრები. და კიდევ ერთი, ნაციონალურ მოძრაობას მიაჩნია, რომ მედვედევის გუშინდელი აღიარება ყველაზე საგულისხმო დასავლელი პარტნიორებისთვის უნდა იყოს. ჩვენთვის ახალი ამაში არაფერი არ ყოფილა. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რა უნდა და რუსეთს. ჩვენ ყოველდღე ვხედავდით იმ ნაბიჯებს, რომელსაც რუსეთი დგავდა და დგავს, იმისათვის, რომ საქართველოს შეაცვლებინო საგარეო პოლიტიკური ორიენტირები, საქართველოს უარი ათქმევინოს რეფორმებზე, საქართველოს შეითრიოს ისევ იმ სივრცეში, რომელსაც მათი წარმოდგენით მათი პრივილეგირებული ინტერესების სფერო ქვია. და აი ამ წინააღმდეგობას, რომელსაც ჩვენ ამას უწევთ, ამ ყველაფერს, და აი ეს წინააღმდეგობა არის, რომელიც მათ აცოფებს. ამიტომ არიან ისინი იძულებულები, რომ დღეს ღიათ ილაპარაკონ იმაზე, რისთვის გამოიყენეს ძალა. ეს განცხადება თავისთავად ძალიან საყურადღებოა ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვისაც, იმიტომ რომ მათ ყველანაირი კითხვის ნიშანი მოეხსნათ იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ მოხდა ეს კონფლიქტი, ეს ერთი, და მეორე, რომ მომავალში რახან რუსეთს ესეთი გეოპოლიტიკური ამოცანები აქვს, ეს ჯერ არ დამთავრებულა და მომავალში კიდევ უფრო გაძლიერდება. მედვედევის გამიზნული აღიარება საგულისხმო რომ უნდა იყოს დასავლეთისთვის, ამაზე საუბრობს საპარლამენტო ოპოზიციაც. ეს ცალკეული ფრაგმენტული აღიარებები იმისა, რომ რუსეთის მხრიდან 2008 წელს საქართველოს მიმართ განხორციელებული ფართომასშტაბიანი სამხედრო აგრესია და ომი, ეს იყო კარგად დაგეგმილი ოპერაციის ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, ამ ოპერაციის მხოლოდ ხელფასაში გადასვლის ფაქტი და რომლის აღიარებასაც დღეს თავად პრეზიდენტი მედვედევი და რუსეთის დღევანდელი ხელისუფლება ახდენს. ეს არის გამოწვევა არა მარტო ზოგიერთი ჩვენი პოლიტიკოსისთვის საქართველოში, არამედ საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის და მათ შორის ნატოსთვის, და მე ვფიქრობ, აქ პასუხი იქნება ადეკვატური. ფართომასშტაბიანი სამხედრო აგრესია, რომელიც საქართველოს ნატოში გაწევრიანებას ვეტოს დაადებდა. რუსეთის პრეზიდენტის ეს განცხადება საქართველოს პირველი კანონმდებლის აზრით შემთხვევით წამოწდენილი განცხადება არ ყოფილა. პირდაპირ განაცხადა, რომ ის, რაც მოხდა 2008 წლის აგვისტოში, იყო ნატოსთვის გაგზავნილი სიგნალი, რომ სანამ მიიღებენ გადაწყვეტილებას გაფართოების შესახებ, უნდა იფიქრონ გეოპოლიტიკურ რეალობებზე. ანუ ორჯერ მან გუშინ ერთი დღის განმავლობაში ორჯერ ორ სხვადასხვა აუდიტორიაში განაცხადა ერთი და იგივე, რაც აბსოლუტურად გამორიცხავს იმას, რომ მას პირველად ან წამოწდა, ან არასწორად გააკეთა საკუთარი აზრის ფორმულირება. ამ აგრესიული რიტორიკის მიღმა რუსეთის მხრიდან საერთაშორისო სამართლის მორიგი დასინვა იმალება. წუხვა, რომ ეს არის რეალური სახე იმ რეჟიმისა, რომელიც დღეს მართავს რუსეთს. მედვედევის განცხადებას ასე პრეზიდენტის ადმინისტრაციას გამოეხმაურა. პრეზიდენტის პრესპიკერის თქმით, საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებული სამხედრო აგრესიის მიზეზები ცინიკური ფორმით კიდევ ერთხელ გაცხადდა.
კიდევ ერთი ნიშანი საერთაშორისო თანამეგობრობისადმი იმისა, როგორი აგრესიული მიზნები ამოძრავებს რუსეთის ხელმძღვანელ რეჟიმს. Არა მხოლოდ საქართველოს, არამედ სხვა მეზობელი სახელმწიფოების მიმართ. Ამ აგრესიული რიტორიკის მიღმა იმალება თუგნებად მურიგი დაცინვას რუსეთის მხრიდან საერთაშორისო სამართლის, საერთაშორისო ნორმების, საერთაშორისო მიღებული წესების მიმართ. ეს არის არაპირდაპირი აღიარება იმისა, რომ სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის დამოუკიდებლობის აღიარებას არავითარი სამართლებრივი საფუძველი არ ჰქონდა. ეს სეპარატისტებისადმი არაპირდაპირი დარტყმა. მედვედევის განცხადებას ქართველი ექსპერტები ასიაფასებენ. ეს უნდა გამოიყენოს ქართულმა დიპლომატიამ, ეს არის ძალიან ღია განცხადება პირველი პირის მხრიდან, ოფიციალურად პირველი პირის მხრიდან და შესაბამისად ამით უნდა კიდევ ერთხელ დაძმოდეს საერთაშორისო თანამეგობრობა, რომ არანაირი საფუძველი აი ამ ტერიტორიების დამოუკიდებლობის აღიარების არ არსებობდა და ერთადერთი ეს იყო საქართველოს მიერ გაკეთებული ევროატლანტიკური არჩევანი აი ამ სამხედრო აგრესიის. ნატო ახლა გაფართოებული იქნებოდა რუსეთი 2008 წელს აჯანყებული რეგიონის დასაცავად საქართველოში რომ არ შეჭრილიყო. უცხოელი ჟურნალისტების გარდა ეს განცხადება მედვედევმა ვლადიკავკაზში სამხედროებთან გამართულ შეხვედრაზეც გაიმეორა. Dimitri Medvedevis განცხადებას უკვე მოჰყვა გამოხმაურება საერთაშორისო მედიაში, როგორც უცხოური პრესის წარმომადგენლები ამბობენ, პრეზიდენტის აგრესიული რიტორიკა უკავშირდება რუსეთში დაგეგმილ საპრეზიდენტო არჩევნებს და ეს არის ერთგვარი თავის მოწონების პოლიტიკა და თავის მოწონების ხერხი რუსეთის მომავალი პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინისთვის.